3 წლის განმავლობაში ვიყავი თავმჯდომარე, მენეჯერი იგივე, მაგრამ ოფიციალურად უკვე ერთი წელია ვარ. City Coin-ის მენეჯმენტიც ძალიან მეხმარება აბსოლუტურად ყველა საკითხებზე, რამე კითხვა თუ მაქვს, ან რამე გადასარიცხი თუ არის, ან რამე მოსაკრებელი არის გასაზრდელი, ან რამე მაგდაგვარი პროექტი თუ ხდება ჩვენს კორპუსში, ძალიან კარგი გოგონები მხვდებიან მე სულ და ძალიან კარგი გოგონები მუშაობენ ამ კომპანიაში და ძალიან მეხმარებიან ამ ყველაფრის დელეგირებაში საქმეების, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე არ მცალია ხოლმე ესეთი რაღაცა წვრილმანი დეტალებისთვის, მეილით იქნება თუ ტელეფონით, აბსოლუტურად ყოველთვის ხელმისაწვდომი არის მენეჯმენტი, ნუ რაც საკმაოდ მიადვილებს სიტყვაზე ვთქვათ ამ კორპუსის მოვლას. ყველას უნდა უსაფრთხო გარემო, მაგრამ ვერ ხვდებიან ხოლმე, რომ ამ უსაფრთხო და სუფთა გარემოსთვის აუცილებელია რაღაცა თანხების გაღება. ესეთ შემთხვევაში ძალიან კარგი არის, როცა Citycom-ი ამ მესიჯებსაც კი აგზავნის, ახსნა განმარტებით, როგორც ასეთი თუ რისთვისაც Citycom-ზე შეგიძლიათ თან ნახოთ პორტალზე რა თანხა რაში იხარჯება ყოველთვიურად. როგორც ელექტრონული საფულე, ხო, ისე უნდა მივიჩნიოთ Citycom-ი და ნუ ძალიან მარტივი არის მოსახლეობასთან, აბსოლუტურად ყველასთან იგზავნება SMS-ები, რომ დროულად ჩარიცხონ გადასახადი, რაც არის ყოველთვიური. რატომ? იმიტომ რომ 200-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს ამ კორპუსში და ძალიან რთული იქნებოდა ჩემთვის მარტო ამ ყველაფრის მოხერხება. ნუ პროვაიდერებს რაც შეეხება, ყოველთვის ვცდილობ, რომ საუკეთესო სპეციალისტები ავიყვანო. რაც სიტყვაზე ვთქვათ, გენერატორის შემთხვევაში გვჭირდება, ელექტრიკოსიც გვჭირდება და ცალკე რესურსებიდან მოვიძიე ყველა. ნუ პირველ რიგში სამეზობლო ძალიან დიდია, 19 სართულია, თითო სართულზე არის 10 ბინა, 10 ბინაში რამდენი მაცხოვრებელი და მობინადრე იქნება წარმოგიდგენიათ. პირველ რიგში შეკრვაში, ანუ გადასახადების მხრივაც ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ მოკრებაში ყოველთვიური გადასახადი ძალიან რთულია. გარდა ამისა, ჩვენმა სამეზობლომ შეიძინა კამერები, შეიძინა ნაძვის ხე, რამაც აგვიმაღლა განწყობა. ძალიან გვეხმარება Citycom-ი კიდე აი ეს დამატებით სერვისების გადახდაში, რაც არის სიტყვაზე ვთქვათ, იგივე გენერატორის მოვლა იქნება ეს თუ ნათურების გამოცვლა თუ რამე მსგავსი. მოკლედ, ანუ Citycom-თან ურთიერთობა როგორც მეზობლებს უადვილდებათ, ისევე მე. თავისთავად ვურჩევდი სხვა სამეზობლოებსაც, რომ ჩაერთონ Citycom-ში, იმიტომ რომ ძალიან მოსახერხებელია აგროვება თანხების და მერე ამ თანხების დელეგირება.